მოგესალმებით. მე გიორგი თავთარაძე ვარ, თქვენ უყურებთ Dash Drive-ს, ეს კი ჩვენი დღევანდელი რა. Please, bicho. Hey, ჩემი. ხო არ გადაო, სორზე შევხვდებით ჩვენ. დაინახეთ თქვენ AMG-ს კვლელი ეს მაგანა არ არის და ვერც იქნება, მაგრამ დღეს ჩვენი მიზანი საერთოდ სხვა რაღაცა არის. რეალურად უნდა გადავიდეთ იმ ასპექტებზე, იმ BMW-შნიკურ რაღაცეებზე, რომელსაც თქვენ ამდენი ხანი ელოდებოდით და ყველაზე საინტერესო რა არის. ყველა რატომღაც მეუბნებოდა, როდესაც გადავიღებდი პირველ BMW-ს, რომ რამე ემი. ბიჭო, ეგ ყველამ ვიცით. ვიცით M1-იც, 2-იც, 3-იც, 4-იც, 5-იც, 6-იც, 8-იც, 19-იც, ყველამ ვიცით. ყველამ ვიცით ეს ავტომობილები რა არის. რატო გადავიღოთ იგივე, რაც ყველამ ვიცით. მოდი გადავიღოთ ის, რაც ბევრმა არ იცის, ჩემი აზრით საინტერესოა და დარწმუნებული ვარ ჩვენ მაყურებელსაც მოეწონება. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ თუ არ უყურებდით ჩვენ სოციალურ ქსელებს, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩემ Instagram-ს, არ გეცოდინებათ, რომ ჩვენ ვცდილობთ შევიძინოთ ავტომობილი, რომელიც იქნება პირდაპირ ჩვენი არხის ავტომობილი, გამოვა ჩემპიონატებზე, როგორც იქნება დრაგი და დრიფტი. ამიტომ თუ ხართ ამით დაინტერესებული, თუ გინდათ რომ ხმა მისცეთ, თქვენი აზრი დააფიქსიროთ, თუ რომელი ავტომობილი შევიძინოთ ამ არჩევანიდან, შეგიძლიათ Instagram-ზე შემოხვიდეთ, ჩემი Instagram-ის ლინკი იქნება აღწერაში და შემოგვიერთდეთ და ჩვენთან დაძმაკაცდეთ. დანარჩენი, მოდი გადავიდეთ ავტომობილზე. I never let nobody with no motion try to hold me. I'm an OG, and that's the old me, the way I'm sitting nowadays. Money stay 9 ways, I'm sipping on a latte. Why they all call me bougie? I don't want no prayers from no haters, probably waiting on my downfall. Mad that we made it and my wins on time. Why you trying to delay it? And they say it's authentic, but they wins look plated. They fake though, and I need all my cheese. Queso, provolone. 2018 წლიანი M550 უცხო მაინც არ არის თქვენთვის ეხლა BMW-შნიკები, ჩაჯიკით ჯიპეებში, ხელებით, ჩაცუცქულები, ზიხართ YouTube-თან წინ მაკარონი და სასისკი და მიდის ბაზარი. კი ბატონო. მოდი მაგ ბაზარში მეც ჩავერთვები. რატო ავირჩიე ეს ავტომობილი? პირველ რიგში იმიტომ რომ განსხვავებულია, განსაკუთრებულია და მე მომწონს. ვიყოლიებდი თუ არა მე? ვიყოლიებდი. რატომ? აი მაგას ვიდეოში მოდი ვცლად ავხსნათ. ვიზუალზე დიდი არაფერი არ არის. არარესტი ვერსია ჩვენი შესაბამისად წინ გვაქვს ჩვეულებრივად არარესტის ფარები. ცხვირიც მომწონს, ლამაზია, სტანდარტული BMW-ა. არაფერი დიდი განსაკუთრებული არ ხდება ესე ვიზუალურად. მომწონს ის შეხამება, რომ ეს გრილისა ეს ნაწილი ფერში დისკთან ახლოს არის და რაღაცნაირად უხდება. შესაბამისად ეს გაგრძელება გვაქვს ასევე სარკეზეც. ისეთია, სოლიდური. მაგრამ იკითხავთ, რა არის აქ მნიშვნელოვანი, რატომ მომწონს კონკრეტულად ეს და მაგალითად არა 540, რატო არ მომწონს თვითონ M5, არა, მომწონს, განა არ მომწონს, უბრალოდ რატო ავირჩევდი ამ ავტომობილს. სულ ვიძახი ერთ რაღაცას. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც არ აქვს ფულის პრობლემა, ყიდულობენ პირდაპირ სპორტულ მანქანებს, კუპეს თუ ოთკარიანს, მნიშვნელობა არ აქვს და იმას ადუღებენ. მაგრამ როდესაც უკვე მიდგება საქმე ფასებზე, ყოველთვის ვცდილობთ რომ ვიყიდოთ მეორადი, ვიყიდოთ კარგფასში, მოვიგოთ ეს აუქციონზე თუ აქ შევიძინოთ, მნიშვნელობა არ აქვს. ამ ავტომობილის ფასი სადღაც 22-დან 25,000 დოლარამდე მერყევს ჩვენ ბაზარზე. ჩვენი კონკრეტული კომპლექტაცია ხა ცოტა განსაკუთრებულია, მინიმუმ 25 ღირს. მაქედან გამომდინარე ყველაზე საინტერესო, ხო, ყველაზე საინტერესო. 4 და 4 ტურბინირებული ძრავია. აი, ნახე, აქ რაღაც 3 და 0 და 6 ცილინდრი არა, 4 და 4, 8 ცილინდრი. აი ეს არის აქ მნიშვნელოვანი დეტალი. ზოგადად, სულ ვიძახი და ეს ბოლო პერიოდში რაღაცნაირად გამარჯვებაზე მეც ვიძახი ამას, რომ მირჩევნია იყოს 8 ცილინდრი და ცოტა ნაკლები ცხენი ქონდეს, თუნდაც ატმოსფერული იყოს, ვიდრე 6 ცილინდრი ან 4 ცილინდრი ჰიბრიდირებული, ტვინის წყნა, მამიშიმშილი, მე იქ ელექტროობას ენძრევა, გარბი ხარ ცენტრში მიდიხარ, ვერავინ ვერ იგებს, აქ გამორბი ხარ, ვერავინ ვერ იგებს, ბოლოს ვიღაცა
ჟიპიტაურზე დასმული კაცი, რომელიც ნახევრად მთვრალი არის, იმას უნდა ელაპარაკო და იმან უნდა გითხრას, რომ აი ძმაო, პრობლემა გააქვს მოტორი შეცვალე და უნდა დაგიჯდეს 20 ბირი. არა, ადვილად, რატო? რატო? აი, იმიტომ რომ ვერა. ოჩემო. ამ ავტომობილსაც აქვს პრობლემები, მაგრამ ნახეთ რა არის BMW-შნიკების პეცი, ცოტა ესე რომ ვთქვათ, არავის არ ეზარება გულისხმობ BMW-შნიკებს, მაზუთიანი ყოფნა, ნაწილებზე სირბილი, ტვინის ხელით რეცხვა, ასე შემდეგ. მე მეზარება ძმაო, მე მაგრად მეზარება, მაგის დრო არ მაქვს. მაგრამ BMW-შნიკებს არ ეზარებათ. შესაბამისად, ამ ავტომობილების ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ჩემმა უახლოესმა მეგობარმა მითხრა, არის ყუმბარა, რომელიც გამოცვალა უკვე. რატო გამოცვალა ეს ყუმბარა? იმიტომ რომ ერთ საღამოს წითელზე როცა გააჩერა, გვერდით ვიღაცა AMG ამოუდგა, ვიღაცა ნაბოზი და ცოტა წაუგრუხონა და BMW-შნიკი, ის BMW-შნიკია 3 თითი და ჩაფურთხება, რო არ დასვას ეგრევე 10-იანზე და აი მან ლანჩ კონტროლის ბაბანი რო დაიწყო და გაუყარა ლანჩ კონტროლს ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და 9ჯერ, აი მან და მოენება გედის ყუმბარა ზუსტად. ნახეთ როგორ რაღაცა ანუ ეს რა თქმა უნდა ხუმრობით ეხა მართლა დაემართა ეგ ყველაფერი და ჩვენ პროსტა ესე ვაფერადებთ, მაგრამ ეგ პრობლემა მე არ შემაწუხებდა. და აგიხსნით რატო? რა ციფრებთანაც დამოკიდებული არ უნდა იყოს, მე აქედან იმხელა პერფორმანსი შემიძლია ამოვიღო, რომ აი გაატრიალე იქით თორნიკე, აი მანქანას, აი ნარდო გრეი GT-ს რო ხედავთ, აი ჩემს სიცოცხლეს. ამასთან არც ეგრე შორს არ არის. ხო, რაც არ უნდა ჩვენ ინტროში გენახათ, როგორ ვატკინეთ ამას გული, არ არის შორს. აქ შენ შეგიძლია ცოტა თითი ატაკო ისე რომ ძალიანაც არ გააგიჟო ეს მოტორი, იმიტომ რომ არ არის ეგეთი უსაფრთხო ამ მოტორის გაძლიერება. მაგრამ შეიძლება აქედან გამოიღო 500 პლუს ცხენი, 520 პლუს ცხენი და იყო კმაყოფილი. იმით რომ შენ 22,000-25,000 დოლარის ფარგლებში ყავს ყოველდღიური 4-კარიანი სპორტული სედანი, რომელიც არის საკმაოდ კომფორტული, რომელიც არის საკმაოდ სპორტული, ელეგანტური, თუ ესე რაღაცა სექსუალური არ არის, ელეგანტური ნამდვილად არის, მამაკაცური, გემრიელი ხმა აქვს, 8 ცილინდრი აქვს. მე მგონი მამაკაცებს ვისაც სპორტული ავტომობილები გვყავს, მეტი არაფერი არ გვინდა. შესაბამისად, მოდი ძალიან ბევრი რო არ ვისაუბროთ, გადავიდეთ იმ ნაწილზე, რომელიც ყველაზე ფიქრობ ჩემთვის ესე ვთქვათ, მადის აღმძვრელი არის და მოდი შიგნით გადავინაცვლოთ. პირველი, როგორც კი ჩავსხდებით, უყურებთ აი ამ საჭეს. ყველაზე ლამაზი საჭე, რაც კი ოდესმე BMW-ს შეუქმნია. კონკრეტულად აქ ეხა ცოტა რაღაცა ტყავის შელახვა გვაქვს, კი ბატონო, მაგრამ ფორმები მე ძალიან მომწონს. შეიძლება იმ პაკეტში აკრკინა იყოს და უფრო ლამაზი მატერიალით გაკეთებული, მაგრამ მე ფორმებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ჩემთვის არის ულამაზესი, ძალიან მომწონს. კი, მიუხედავად იმისა, რომ ყველგან ეს შატენი ეს დაწყებული M2-დან დამთავრებული XM-მამდე, მაგრამ რა თქმა უნდა ეგრე უნდა მოიქცე, როდესაც რაღაცა კარგია, ხალხს მოწონს, რატო უნდა გააფუჭო, რატო უნდა ეცადო შეცვლა. არ უნდა ეცადო. რაც არ მომწონს, ვერ ვიტან, მაღიზიანებს, ნერვებს მიშლის. აი, Mercedes ქონდა ყოველთვის განსაკუთრებით ძველ მოდელებში, აი, არც ეგეთ ძველ მოდელებში 2015-16 წელს სადღაც ეგრე გულისხმობ, აი ესეთი, აი ეს მოხონხლილი დიდი რაღაცა, აი არ ვიცი ამას რა დავარქვა, არც მომწონს რომ აი საერთოდ აი ეს სივრცე არ, აი ამას ვაფშე აი აქ თუ გინდა სუხე იყოს, თლიანად ვაფშე არაფერი არ მქონდეს, არც გაწმობა მქონდეს, არც გაგრილება, აი ამას ვერ ვიტან. ვენტილაციები და ეგეთ რაღაცებს არ გავეკიდები, ჩვენ არ ვზივართ ეხა ისეთ ციფრის ავტომობილს, რომელსაც ეგეთ დეტალებს გავეკიდები. ნუ ეს ჩვენი პატარა ეკრანიც მომწონს, მაგრამ რა არ მომწონს, იცით? აქ როდესაც CarPlay-ი შართავთ, ეს CarPlay გამოდის აი ამ ნაწილში. მხოლოდ აქეთ ისევ ეს ჩვენი რაღაცნაირი მახინჯი საათი რჩება, მაქედან გამომდინარე, აი ბარემ გაერთიანი რა ჯანდაბად მინდა საათი. აქ მილიონჯერ მაქვს ერთგან უყურებ საათს აგერ მიწერია, აქ ხელზე საათი მიკეთია, რა თმინდა, ამდენი საათი საერთოდ არ მჭირდება. მაინც ვითომ ელეგანტურად BMW-შნიკურად აუნა საათი, რომელია? კითხვა რო არ დასვა ავტომობილში. რა რომელია ამის დედაც. ეხლა ნახე. ჩვენი ZF-ის ბერკეტი, ნუ ეს ეხა ებასებაც სნიკერს ეგ ამბავია. აქ wireless charge, ორი cup-holder-ი, პატარა cup-holder-ებია, მიუხედავად იმისა, რომ ესენი გვერდები იკეცება, cup-holder-ები არის საკმაოდ პატარა.
ფიქრობ აქ დიდი არაფერი არ ჩაეტევა, რაც გულისხმობ თერმოსებს ან ეგეთ მსგავს რაღაცეებს. ეს, იმ ერაში, სადაც 2016-დან მოყოლებული 18-ის ჩათვლით აკეთებდნენ Mercedes-ს, BMW-ს, Mercedes-ში და BMW-ში ესეთი ბერკეტები ბევრი გვინახავს. ცუდი არ არის, ლამაზი კრისტალია, უხარისხო არ არის. აი, მინდა რომ ცოტა ვიყო, აი, ნახე, ხმები ისმის წესით. აი, ჭრაჭაჭრუჭის მინდა რომ ვიყო მაქსიმალურად ობიექტური, იმიტომ რომ მე როდესაც ვждები ყველა ავტომობილში ესეთ დეტალებს ვნახულობ. კი, აი აქ ტყავით შემოსილია და ეს ხედს მომწონს. ცოტა სხვაფერი ყოფილიყო, უფრო მომეწონებოდა ოღონდ. მაგრამ ხმა გვესმის, ეს მოძრაობაში ისმის, მაგას მოძრაობაში გაიგებთ. რაც შეეხება აი ამ სავარძლებს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც მომწონს მე ამ ავტომობილში. რაც ამ ავტომობილს ხდის როგორც სპორტულს, ამავდროულად ყოველდღიურს, გულისხმობ იმას, რომ არის დიდი გემრიელი სავარძლები, კარგად ძიხარ და თუ მოძრაობისას სპორტში გაქვს ჩაგდებული და ჩააჭერ მოსახოში შეხვალ შესაბამისად გიჭერს, გეხმარება რა თქმა უნდა, ტეხვადი სავარძლები ეს რო არ ვახსენო BMW-შნიკებები გამიგიჟდებიან, შაკო შეიძლება კამერაში შემოპრინდეს, ტეხვადი სავარძლები 540 არ არის, მეგობრო 550-ია. ანუ მატერიალიც ისეთია რა, ეხა ამ ავტომობილს ცოტა არა აქვს გავლილი, მაქედან გამომდინარე თავს ინარჩუნებს, ეთყობა ხარისხი. არ მჯერა ამას BMW-ზე რო ვიძახი, რომ ეთყობა ხარისხი. მაინც არ მჯერა, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ვხედავთ დაკეცილ BMW-ების სავარძლებს, რომლებიც ხანა ესეა ტყავი, ხანა ესე, ნაკაწრებს, ასე შემდეგ. 114,000 კილომეტრისთვის ეს ავტომობილი კარგ მდგომარეობაშია, არსად ესე ბევრ ნაკაწრებს და რაღაცა დაფხაჭნილ ტყავს ვერ ვხედავთ. ეგ ალბათ იმიტომ რომ ავტომობილს ულიან კიდევაც, მაგრამ ასევე ხა მატერიალზეც უნდა ვთქვათ, რომ მართლა კარგია. ყველგან არ არის კარგია, ზოგან იგრძნობა, რომ არ არის ისეთი. მაგრამ აი, საკმაოდ ხა 114,000 კილომეტრს, ოდესაც ამ დონეზე გაუძლო, მე ვფიქრობ, რომ ამ ავტომობილის ყიდვა თუნდაც ცენტრიდან, მაშინ იქნებოდა სწორი გადაწყვეტილება იმ ადამიანის. არ ვიცი, შიგნით ისეთი ბევრი რა ვისაუბრო, მოდი გადავინაცვლოთ უკან, რადგანაც და 4-ყარიანი ყოველდღიური ავტომობილია. გარდა იმისა, რომ სპორტული ავტომობილიც არის, სპორტ სედანია, ასე რომ ვთქვათ. მოდი ვნახოთ უკან როგორი მდგომარეობა. ეხა ეს სავარძელი ჩვენი იმყოფება ისეთ პოზიციაში, რომ წესით მე უნდა ჩავეტიო და ჩავждე და არ უნდა გავიჭედო. ნუ აქ ეხლა ჩემო მეგობარმა შაკომ რომ მიაჭიროს, დიდი ალბათობით წინა სავარძელზე აღმოჩნდები სავარაუდოდ. იმიტომ რომ იცი როგორ ვარ გაჭედილი, განა მუხლები მაქვს გაჭედილი, მუხლები მაქვს თითქმის გაჭედილი და ზურგი და თავი მაქვს ისე გაჭედილი რა, რომ აი დასურების ადგილი მაქვს ჩაულებრივად. ცოტა მაკლია რომ აი სრულიად არ გავიჭედო, მაგრამ აშკარად მაგაზე იზრუნეს და მინდა რომ მე როგორმე ეს დავანახოთ, აი აქ ეცადეს რომ ცოტა შეღუნული სივრცე ყოფილიყო და მაქსიმალურად თავის ადგილი დაეტოვებინათ, მაგრამ ნუ ჩემი ზომის ადამიანისთვის უკან აქ ჯდომა არ არის. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს ავტომობილი მაინც გამოდგება იმ ადამიანებისთვის, ვისაც ყავთ ოჯახი. რატომ? წინ ზის მეუღლე, აქეთ ზის მეპატრონე, ეგრეთ წოდებული ქმარი. ბავშვები უკან ჩაეტევიან თავისუფლად. ეხლა ამ ხელა ბავშვი უნდა ყავდეს. რა ვიცი. აქ რო ბავშვი ვერ ჩაეტიოს. ეს ხაიაზავრია? უი, ხაიაზავრი. ერთი ცალი. მოიცა, იქ თავნახოთ. მოდი, თორნიკე, მოდი. ორივე მხარეს არის, ნახე? ერთგან არ არის. ნახე რამ ხელა შრეა თოკა? აქ მაგ ხელა არ არის. აქ დიდია. აქ არ არის. ეს დაზიანებული ნაწილი არ იყო. ეს არ იყო დაზიანებული ნაწილი, არასოდეს არ დაზიანებულა, მაგრამ აი. ხო, კი, გამოვარდნა არის. ნუ მოდი თორნიკე კიდე ერთხელ მაინც აქეთ შრეს დააფიქსირე ვინმე რომ შარზე არ იყოს. რამდენად დიდი არის იმასთან შედარებით, აი რო წე უკვე აქ უნდა იყოს. რაოდ ესეა. ნახე არ გავეკიდები კიდევ ერთხელ ამ ავტომობილის ესეთ მდგომარეობას, იმიტომ რომ ეს არ არის სულ ახალი ავტომობილი, ეს არ არის ერთი ადამიანის ლაკონი, ეს არ არის 24-25 წლის ავტომობილი, ეს არის 2018 წლის 114,000 კილომეტრიან გავლილი ავტომობილი, მაგრამ მაინც ეს არ უნდა დაგემართოს. ეს პანელი მნიშვნელოვანი ნაწილია. სავარაუდოდ ჩვენ მაგზებმა უკნა ეს ყველაფერი გადაზიდვამ და ასე შემდეგ. რა ვიცი, უკანა სავარძელი სხვათა შორის ცუდი არ არის. სანამ გადავალ ეხა აკაურობაზე, ესე რომ ვთქვათ, რომ გავაგზელო, ჩემი მეგობარი შაკო მეუბნება სიმაღლეში რამხელა ხარ, ეგეც უნდა თქვა. და ესეთ ძალიან ლოგიკურ პასუხს გავცემ. ჩემი ზიკრი და ეს ავტომობილი თითქმის ერთი არის სიგრძეში. ზიკრში მე ვწევარ. აქ ძლივს ვეტევი. სხვაობა ეგეთია. უნდა ვეტეოდე, მაინც უნდა ვეტეოდე. ნუ აქ ეს ორი კაპოლდერი, არაფერი განსაკუთრებული.
ეს პროსტა ხელის მოსაკიდებელია, მე მგონა აქაც ადგილი იყო, კაი? აი ესეთი ლამაზი სტიჩინგი, ცუდი არ არის, isofix-იც გვაქვს. აქ არაფერი განსაკუთრებული. ვა, სიდენის გათბობა გაქვს შაკო? ოჩახ, BMW-ს უკვე ტრაკის გათბობა გჭირდებათ? აღარ თქება ეთყობა გამარჯვებებით. კაი. მოდი ესე რომ ვთქვათ, დანარჩენი უკანა მხარე, რაც თავარია, მე რომელიც ყველაზე მეტად მოხს, უკანა მხარეზე გადავინაცვლოთ და იქ გავაგრძელოთ. ბენვე, ამის გარეშე სიარული არ შეიძლება, ძმაო. ეს ყოველთვის ზად უნდა გქონდეს, ტელეფონი ესე ხელში გიჭიროს და დააკონექტო, გადაიღო და რა მერსედესი ბიჭო, ანუ ხუმრო, მეგობრებო, ნუ გაგიჟდებით და კომენტარებში ნუ შემოხტებით დოინჯით. ნახე? რატომ მომწონს ეს უკანა ნაწილი? რესტის ფარები. კი, აქ არ დგა რა, რესტის ფარები, იდგა სტანდარტული 2018-იანის ფარები, მაგრამ რესტის ფარები მომწონს ძალიან. ერთადერთი რამ, რაც ამ ავტომობილზე არის, არა ქარხნული, ესე რომ დავარქვათ, რაც ქარხანიდან გამოვიდა, ეგ არის შეიცვალა და ყენდა შემდეგი თაობა ფარები. ძალიან ლამაზია, აუცილებელი იყო, მე თუ მკითხავთ, აუცილებელი იყო. დანარჩენი ამ მანქანას ხელისხლება ვიზუალზე არ ჭირდება. სტანდარტულად ჩვენი ვიხლოპი, ეგრეთ წოდებული, BMW-ში გურად ვილაპარაკებ დღეს მაქსიმალურად. აი არ ვიცი, რავი, მე არ ვარ, მე მგონი ერთადერთი, ვისაც მეხუთე სერიის ზოგადად უკანა მხარე უფრო მოწონს რა. ნუ კი, რა თქმა უნდა, ეხა სადაც GT კარდაშიანი, ეს კარდაშიანი ვერა, ეს უფრო სადღაც ჭიჭვეიშვილის დონეზე კაჩავს, მაგრამ სხვა რაღაცას ვიძახი, ნახე. რაც E39-დან მოყოლებული, კონკრეტულად E39-დან, იმიტომ რომ მე პირველი ეგ M5 შევიგრძენი, მაგედან მოყოლებული ეს ისე მიდის ეს მხარე, რომ აი ხელისხლება არ ჭირდება. როგორც კი რამე ზედმეტს იზავ და გააფუჭებ, მან დევა ბრენდს. შესაბამისად, აგრძელებენ ლამაზ ფარებს ქმნიან, ცოტა ფერებს უცვლიან, ცოტა מחვილურ რაღაცნაირ ლამაზ ესე გვერდებს ესე ულესავენ ლამაზად იმებს, რა ქვია, ზოლებს. მომწონს ადვილად, ლამაზად, BMW-შნიკურად, ბევრი ტვინის გარეშე ძმაო, გოგო რომ მოვა ნახავს, უნდა დაევასოს რა, ეგ პონტია. ეხა დანარჩენი. ამ მანქანის სიარული არის ძალიან კომფორტული. სპორტ სედანებს შორის ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული იქნება და რატო აგიხსნით. ამ ავტომობილს შეგვიძლია შევადაროთ ორი ავტომობილი თავისი ასაკის. ეს არის E63 და ეს არის C63. 4 არიანებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, კუპეებზე არ ვსაუბრობ და აგიხსნით რატომ. E63 პირდაპირი კონკურენტია უფრო ვიდრე C, მაგრამ მაინც ვერ არის ესეთი კომფორტული. 63 ვერსიები. ეს უფრო კომფორტულია, ხოლო რაც შეეხება C-ს, ის ვაფშე ტაშტია. უბრალოდ სპორტული შესაძლებლობებით ახლოს არის S2-ვესთან. კი, არ გიშლებათ. მართლა მასია. E63 და C-ც დიდი ალბათობით ამ ავტომობილს მე-4 მილზე თუ იმის იქით გაასწრებს, მაგრამ ახლოს არის. ეს არის BMW-შნიკების იდეალური ოქროს წერტილი, თანაკვეთა. ავტომობილი, რომელიც შეგიძლია იყიდო, დიდი ხანი ყავდეს და მე გამოცვალო. ან მაგალითად აი ესე ვთქვათ, ყავდა წინა თაობა, რომელიმე 10 ცილინდრიანი M-ი, გულისხმობ M5-სა და M6 და გინდა რომ სანამ ახალს იყიდიან, სანამ ახლისთვის ფულს შეაგროვებ, ადგე და შუალედში ისე BMW ყავდეს, არ გინდა რაღაცა Prius-ი სიარული. აგერ მეგობრებო, 22,000-25,000 ფარგლებში ფანტასტიკური ავტომობილია. არ ვიცი, ზოგადად ვფიქრობ, რომ ყველაზე ნაკლებად BMW-შნიკური BMW-ა, ესე ვიზუალურადაც და ზოგადადაც. მაგრამ ერთი რაც შემიძლია დარწმუნებით თქვა, რომ ამ ავტომობილს ვიყოლიებდი. და რატო? ჩემ შემთხვევაში მე ის ორი ავტომობილი რატომაც ყავს, არის ერთი ყოველდღიური, daily ეგრეთ წოდებული და მეორე სპორტული შესაძლებლობების. ეს ხდება იმიტომ, რომ ვერ ვიპოვე ავტომობილი, რომელსაც გავეერთიანებდი ისე, რომ აი წყნარად ვიქნებოდი, როცა მომინდებოდა შულს წავიყვანდი გასასეირნებლად, მეუღლესთან ერთად და როცა მომინდებოდა ვიღაცას წითლიდან დაუჭერდი. ეს ავტომობილი ზუსტად ეგ არის.
და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი თქვენთაგანი, ვინც ესე ძალიან ამ ავტომობილს ყურადღებას არ აქცევდა, თორე ცოდნით, გეცოდინებათ რა თქმა უნდა. უფრო მიაქცევს, უფრო შეხედავს. ჩვენ გვყავს ვარიანტები, უფრო ლამაზი ფერში გვინახავს ქალაქში დადის რამდენიმე, ბევრი არ დადის, სხვათა შორის საკმაოდ ცოტა დადის, სულ ალბათ 1-10 მექნება ნანახი. უფრო სხვა ფერში შეგიძლიათ ნახოთ იქ რაღაცა ლურჯი, ნარდო გრეის ვარიანტიც არსებობს, მინახავს ქალაქში ყავს ერთ ადამიანს. ანუ წარმოიდგინეთ, ბევრად სუსტი გაერთიანებული იმ ორი ავტომობილის დღეს გვიდგას წინ. ვისი კონკურენტია? არავისი. აი, ზუსტად ეს. არც ერთ ბრენდს, არც Mercedes-ს, არც Audi-ს, არც ერთ ბრენდს არ ყავს რეალურად ამის აი ესე პირდაპირი კონკურენტი. იმიტომ ვიძახი ზუსტად C-ს ან S. C უფრო მაინც პატარაა, უფრო მაინც 4-ყარიანიც კი იმდენად პატარაა, რომ ამისი მაინც სპორტული სედანის სახელს ვერ ვარქმევ ბოლომდე. E ამაზე ძლიერია, ეშკა გაასწრებს. GT-ს კონკურენტი არ არის, მაგრამ ჩვენ ამ ძებნაში დავფიქრდით და ვიპოვეთ ესე რომ ვთქვათ, ჩვენი გადმოსახედიდან ყველაზე სწორი კონკურენტი. ეს არის GT, მაგრამ არა 2-ყარიანი, არამედ 4-ყარიანი. 4-ყარიანი GT არა 63, კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ 63-ს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პირდაპირი კონკურენტი 63-ის არის ეგრევე M5. всё, დამთავრდა. გულწრფელად 53-ს. 3-დან 0-ები ეგრეთ წოდებული პირდაპირ კონკურენტია ამ ავტომობილის. ადვილად შეუძლია ეგ ჩვენი 53, AMG 53 სტოკზე დაჩაგროს. всё. მიდიხარ შენთვის ქალაქში, ახალი ნაღიდი ყავს GT 53, 4-ყარიანი, ულამაზესი ახალი თაობის ბანანი, ესე რომ დავარქვათ და მოდის ხურუშენის სამთით დადებული BMW-შნიკი ჩაფურთხებული ჯდომით და ხევს შუაზე. აი ეს არის შენი მდგომარეობა. ვინმეს თუ ეს არ ჯერა, ეს ავტომობილი ისევ ჩვენ ხელშია, შეგიძლიათ დაგარწმუნოთ, რომ ეგ GT გასაყიდია. არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, გინდათ ტრეკზე, გინდათ ესე ვთქვათ, დაკეტილ სივრცეში ჩვენ ქალაქში არ ვგაზავთ. BMW-შნიკებო, ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ შეიძლება მე არ ვიყო თქვენსავით გადამკვდარი BMW ფანი, მე არ გურიცხობ იაღოველებზე, იაღოველები ნუ გამოხდებით კომენტარებში. მე ახლა მანქანას მივხედავ თქვენ შედით სახლში, რამე დალიეთ, იბანავეთ. ჩემი ცოლ მე გულისხმობ ნამდვილ BMW-შნიკებს, ვინც იციან ესე ვთქვათ, ავტომობილების დაფასება, როგორც ამ ავტომობილის პატრონი არის. რა სიტყვით? არ ვარ მართალი? ვერ იტყვით მაგას დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ამ მანქანაში ცოტა დრო არ მაქვს გატარებული, ძალიან დიდი ხანი მაქვს გატარებული, ზუსტად ვიცი როგორ დადის, რა შეუძლია, ძალიან ბევრჯერ ვზარვარ საჭესთანაც და მომწონს, რა ვიცი. არ მაქვს პრეტენზიები იმის გარდა, რომ როგორც ყველა სტანდარტული BMW რაღაცა უფუჭდება. ნუ, იცი ამ ავტომობილს რო ყიდულობ, არის მაგის საშიშროება, იცი. რატო ვიყიდე Mercedes-ი, ვიცოდი რომ მაგის საშიშროება არ იყო, არაფერი არ გაფუჭებულა და არც არაფერი არ გაფუჭდებოდა. არც ერთ Mercedes-ზე. როგორც Mercedes-ის ფანი, მე ვფიქრობ, რომ თქვენ ყავთ ისეთი ავტომობილი, რომელიც ვერასოდეს ვერ იქნება ჩანაცვლებული. ეს არის მე-5 სერია და M5 და 550 და ასე შემდეგ. მე ვახსენეთ წეგან რატო ვფიქრობ, რომ 540 ვერ იქნება უკეთესი ვარიანტი ვიდრე ეს, იმიტომ რომ კომპლექტაციურად შიგნიდან რაღაცეები აკლია 540, 550 ყველაზე მიახლოებულია M5-თან. ჩემთვის ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია. მე როდესაც ამას განვიხილავ არა მარტო სპორტულ სედანად, რომელსაც უნდა ვიარო სწრაფად, არამედ განვიხილავ ყოველდღიურ ავტომობილად, მნიშვნელოვანია მაქსიმალურად მიახლოებული კომპლექტაცია. მე მანქანაში ცოტა ფულს არ ვიხდი, 25,000 ცოტა ფული არ არის, საკმაოდ დიდი ფულია. საკმაოდ დიდი ფულია და ამ ნაბიჯს ყველა სწრაფად ვერ დგავს და ყველა ბევრჯერ ვერ დგავს. მაქედან გამომდინარე, არ ვიცი, ეხლა ზაზორებს და ეგეთ რაღაცეებს მე აქ სირბილს არ დაუწყებ. არ არის კიდევ ერთხელ გამოვერდები ჩვენი მანქანა ისეთ მდგომარეობაში, რომ მაგალითად 20-იანი მაინც რო იყოს, აი 5 წლის ავტომობილი მაინც რო იყოს, გავეკიდები. 7 წელიწადი უკვე მოქმედებს. შესაბამისად არ გავეკიდები. ასევე დავამატებ, რომ ეს ავტომობილიც იყიდება. ვისაც გაგიხარდებათ, მე ეს ფასი ბევრჯერ გავაჟღერე უკვე დღეს $25,000 შეგიძლიათ ამის პატრონი გახდეთ. რაც შეეხება ინფორმაციას, ეს ყველაფერი იქნება, რა თქმა უნდა, აღწერაში. და რას დავამატებ? ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ვიდეოებს. ცოტა ადამიანი არ უყურებს. იმისთვის, რომ სადღაც 1000 გამომწერამდე ყავს ჯერ მხოლოდ 10,000 ნახვა GT-ის ვიდეოს, 3,000 დანარჩენებს. მეგობრებო, გთხოვთ, ჩასკროლეთ ქვემოთ ამ ვიდეოს რო დაასრულებთ, ან თუ გინდათ ეხლავე, გამოგვიწერეთ არხი, დაგვალაიქეთ, დაგვიწერეთ კომენტარი.
ვიძახი სწორს, ტყუილა ვატრაკებ. იქნება და სხვანაირად ფიქრობთ თქვენ. გამიზიარეთ თქვენი აზრები, გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება. იქნება გყავდათ ესეთი ავტომობილი, რაღაცა შეგემთხვათ, რომელიც არავის არ შემთხვევია თუნდაც. დიახ, არ იქნება ეგ ჩემთვის გასაკვირი. ბევრი ეგეთი შემთხვევა გქონია, მაინტერესებს თქვენი აზრები, მაინტერესებს იქიდან გამომდინარე, რომ მე არა ვარ მიკერძოებული, მე ვარ ობიექტური, მე არც ერთ კომპანიის გამო არ ვიძახი არაფერს. არც ერთი კომპანიის მანქანებს არ ვტესტავ. ჩვენ ეს ავტომობილები ყავს დამოუკიდებლად და ყველა ისეთი ავტომობილის პატრონები არიან, აი ყველა ვინც კი ჯერჯერობით ყოფილა, ყველა პატრონს აქ ნათქვამი სრული სიმართლე შეგიძლია წაიყვანო, დაადუღო და თქვა. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ მანქანებს არ ვაფუჭებთ, ჩვენ ამ მანქანებს ძალიან უვლით, ვეფერებით, მაგრამ აუცილებლად სიმართლეს ვიძახით. მოდი ესე რომ ვთქვათ, ბევრი ბლაბლაბლას გავეშვათ, გადავინაცვლოთ ავტომობილში, იმიტომ რომ გითხარით მნიშვნელოვანი ნაწილი ხდება სიარულში. წავიდეთ. გადმოვინაცვლეთ შიგნით, რაც ძალიან სიამოვნებს ამ ავტომობილზე კიდევ ერთხელ გამომახვილა ყურადღებას, ეს არის სიარული. კომფორტულია, გემრიელია, რაღაცნაირად შემაწუხებელი არ არის, იმიტომ რომ სპორტულია, რაღაცნაირად უაზროდ ხისტი არ არის, კომფორტ მოდით დავდივართ, მართლა კომფორტულად დავდივართ. არ მაწუხებს არც საბურავის და დისკის ზომა, ფორმა, არაფერი საერთოდ, სავარძლები კომფორტულია. ყველაფერი მომწონს, ერთი ხელი რომ მოვკიდე აქ აი შემიძლია ეს თქვა რომ ეს ნაწილი ძალიან პლასმასია, აი ძალიან ცუდი პლასმასია და სასტიკად არ მომწონს. მაქედან გამომდინარე, რაც შემიძლია გითხრათ, არის რომ სიარულისთვის ეს ავტომობილი საკმაოდ კარგია. განსაკუთრებით თუ ყოველდღე გიყვართ სიარული, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. შეგიძლიათ იაროთ. კი, წეგან მე ვახსენე რომ E-კლასზე, Mercedes E-კლასზე, ახალ E-კლასებს გულისხმობ, არა ეგრეთ წოდებულ 2-დან 0 ჰიბრიდებს, არა, ჯერ კიდე სადაც 4-დან 0-ები გვაქვს შემორჩენილი, მე მათზე ვსაუბრობ. ახალ E-კლასებს საკმაოდ და გამომახვილებს საკმაოდ ხისტი დაკიდება აქვს კომფორტ მოდშიც კი. როდესაც კომფორტში ვართ, მაშინაც კი. მომწონს, რა ვქნა. ეს ის მომენტია, როდესაც BMW-ს ამდენ წუნს კი ვიძახი და შეიძლება პრობლემებსაც რომ ზიანდება ადვილად ლანჩ კონტროლისგან და ასე შემდეგ. მაგრამ შემიძლია თავისუფლად თქვა, რომ ეს ის ავტომობილია, ეს ის BMW-ა, რომელსაც მე დიდი სიამოვნებით ვიყოლიეთ. არ მაწუხებს დიდად ეს ჩვენი ინტერიერის რაღაც ნაწილები, რომელიც არ მომწონს. საჭე მომწონს, ხელი კარგად მიდევს როგორც აქ ისე აქ, კარგად ვარ, არ ვარ ძალიან დაბლა, მაგრამ დაბლა ვარ და სპორტულობის შეგრძნებას მიტოვებს, ასევე კომფორტულობის შეგრძნებას მიტოვებს, ასევე გძნობ რომ სედანია, სარკეები მომწონს, კარგად ხედავ, აი ზედმეტი არაფერი არ აქვს ამ ავტომობილს რა. ანუ ისეთი BMW შნიკური არ არის, როგორც ალბათ მოელოდებით, როდესაც ამ ავტომობილში ჩაჯდებით. უფრო მეტად ეს ავტომობილი არის რაღაცნაირად Mercedes-ის მოყვარულებისთვისაც. კი, იტყვიან რომ არა BMW მაინც BMW-ა და რაღაც. არა. საკმაოდ ხმაურიანი და გემრიელი არის, რა თქმა უნდა, როგორც კი აქ ამ ღილაკს დავაჭერთ Sport Plus-ისას, მაგრამ თან აი ესე შეგიძლია 7 წნარად იარო. არ არის შემაწუხებელი. დანარჩენად შეეხება ესე ვთქვათ ინტერიერს, ხმა არ შემოდის. ჩვენი ავტომობილი სრულად სტოკია, თავიდან ბოლომდე. არაფერი საერთოდ გაკეთებული ამ ავტომობილს არ აქვს. შიგნით, აი ხა წესით ხმა უნდა შემოდიოდეს, იმდენად არ შემოდის, ამდენადაც ველოდებოდი, ესე რომ ვთქვათ. არ ვიცი. როგორ მოხდა ესე რომ BMW-ზე კარგ ვსაუბრობ, ალბათ იტყვით. იმიტომ რომ ზოგადად გასათათხი მყავს უფრო მეტად BMW-ის მოდელები. მაგრამ დიახ, ეს ის დღე არის, როდესაც მე BMW-ზე კარგ ვისაუბრებ, როდესაც ვიტყვი რომ BMW-ს ყოჩახ მაგარი მანქანა შეუქმნია. კი, ეს 2018-ში იყო, მაგრამ შეგვიძლია უკეთესი ამის ვარიანტიც ვიყიდოთ, რომელიც M5 არის. ნუ, კიდევ ერთხელ გამეორდები, ყველამ ვიცით ეს მანქანა. მაგიტომ არ გადავიღე ზუსტად შეგნებულად პირველად M5. მქონდა საშუალება გადაგვიღო XM, M5 და X5M. არც ერთი არ გადავიღეთ შეგნებულად, იმიტომ რომ უბრალოდ
უბრალოდ ყველა ვიცით ეგ ავტომობილი თავიდან ბოლომდე რა არის და მე ვცადე რომ ავტომობილი რომელიც ამასაკის სადღაც $50,000-ზე ცოტა ნაკლები ან $50,000 ესე რომ რეინჯი ღირს მისი ნახევარი ფასის ავტომობილი განახეთ რომელსაც შეუძლია როგორც ემოციები შეგიქმნას რომ გასიამოვნოს ბევრი სხვა ავტომობილი დაჩაგრო ასევე შეგიძლია ძალიან კომფორტულად იარო ერთი დიდი მინუსი რაც ამ ავტომობილს აქვს გარდა იმისა რომ საუბრობენ ნუ თვითონ ძრავი არ არის გამძლე როდესაც აკეთებ ეს არის მისი წვა ძალიან ბევრია მიუხედავად იმისა რომ 4 და 4-ია მაინც ბევრია საშუალოდ 18-20 ლიტრს წვავს ეს ავტომობილი ქალაქში როდესაც ნორმაზე ჩქარა დადიხარ საცობში გიწევს დგომა საშუალო ესეთია 18 და 20-მდე ჩვენ ამას წირვა არ გამოვუღეთ იმიტომ რომ პირდაპირ გვითხრა ამ ავტომობილის პატრონმა რომ 26 ლიტრს წვავს როდესაც მაგრად დადიხარ ძალიან ბევრია მაგრამ კიდევ ერთხელ გამოვარდები ეს არ არის მაინც და მაინც იმ ადამიანებს ვინც მარტო ყოველდღიურობას და ეკონომიურობას ეძებს კი მასეა ეს არის იმ ადამიანისთვის ეს ავტომობილი ვინც ასევე ეძებს ცოტა გემრიელ ხმას გემრიელ ჩადგმას სიჩქარეს კარგად დაიჭირეთ ორნიკი კამერა აი ეს უცბად დაადვილად შეგიძლიათ ჰანგები შეგიძლიათ თქვენი ყოველდღიური 4-კარიანი სედანი აქციოთ სპორტულ ძალიან მაგარ ძალიან ემოციურ ავტომობილად და ზუსტად მაგას ვიძახი რაც არის ერთი დიდი პეწი 8 ცილინდრის აი ეგ ესე შეუძლია 8 ცილინდრმა გადააქციოს ავტომობილები ნამდვილ მოსტრებად